Justiției ministrul masajat așa urșo liderul forumis monatilebs justiției sâxșiu maspinzla. Teatru lucian mama sâxis concepția gătun dat uitmăm sâxure bist rapida hangzliu imam sâxure bist sifte bida atualiere bine. Justiției sâxșiu motobili specialuri turist parglebsi liderul forumis delegatebs sâșuale bahcondat dacurul bodnei servise bist procedurebs. Justiției ministrul stumrebs sâjaro sectorși gătare boli reforme bise sâxebe saubra da dageg milisia xle bigaț. Delegații ევრები აღთვალებული არიან იმით, თუ როგორ შეძლო იუსტიციის სამინისტრომ და საქართველოს ამჟამინდელმა მთავრობამ შეენარჩუნებინა ის, რაც არის კარგი წამოწყება და რაც ყველაზე მთავარია, განევითარებინა კარგი წამოწყება. შემიძლია ამაყად თქვა, რომ იუსტიციის სახლი, მათ შორის თბილისის ფილიალი, არის უკვე გამართული. საქართველოს იუსტიციის სახლებზე მე ძალიან ბევრი ინფორმაცია მქონდა და ამიტომ დიდი პატივია, რომ დღეს მომსახურების ამ სერვისებს ადგილზე ძალიან კარგ ექსპერტებთან ერთად გავეცანი. შტაბის სტილების ქვეშ ვარ და ძალიან მომეწონა ეს სერვისები. იმედი მაქვს, რომ მისი დანერგვა ამერიკის შეერთებულ შტატებშიც მოხდება.